კიდევ ერთი უარი სტრასბურგიდან ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ მიხეილ სააკაშვილის ადვოკატის მოთხოვნა არ დააკმაყოფილა. საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს პოლონეთში სამკურნალოდ გადაყვანაზე უარი ეთქვა. გადაწყვეტილების შემდეგ ხელისუფლება კლინიკა ვივამედში მყოფ ექს-პრეზიდენტს ექიმების რეკომენდაციების შესრულებისა და საჭირო საკვები კალორაჟის მიღებისკენ მოუწოდებს. უარის მიუხედავად სააკაშვილის გარემოცვა სამართლებრივი დავის შეწყვეტას არ აპირებს. ნაციონალურ მოძრაობაში საგანგებო შეხვედრა ცოტა ხნის წინ დასრულდა. ექს-პრეზიდენტის ოჯახმა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს მას შემდეგ მიბართა, რაც ადგილობრივმა სასამართლო ინსტანციებმა ყოფილი პრეზიდენტისთვის სასჯელის გადავადების ან სამკურნალო უცხოეთში გადაყვანის სასარჩელო მოთხოვნის დაკმაყოფილებაზე უარი თქვა. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როცა მიხეილ სააკაშვილმა სტრასბურგიდან უარი მიიღო. 2021 წლის ნოემბერში, ანუ მისი დაკავებიდან ერთ თვეში სტრასბურგმა ციხის სამკურნალო დაწესებულებიდან სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანის და დროებითი ღონისძიების გამოყენების მოთხოვნაც არ დააკმაყოფილა. Რა რეაქციები მოხდა მორიგ უარს, ნათია კენკაძე განაგზობს ახლა საუბარს. ნათია, პირველ რიგში საინტერესოა, რა გეგმა აქვს ახლა მიხეილ სააკაშვილის ოჯახს და გუნდს? მიხეილ სააკაშვილის ოჯახის და ადვოკატების გეგმებზე ვისაუბრებთ. მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია იუსტიციის სამინისტროს განცხადებაზე. სწორედ ეს უწყება იყო პირველი, რომელმაც გაავრცელა ინფორმაცია სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს გადაწყვეტილებაზე. იუსტიციის მინისტრი აცხადებს, რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება ადასტურებს იმას, რომ სახელმწიფო მიხეილ სააკაშვილის მიმართ იქცეოდა ადამიანის უფლებათა უმაღლესი სტანდარტების შესაბამისად და მისი უფლებები Arda Ulgeri, იუსტიციის მინისტრის თქმით, მათ სასამართლოს გადაუგზავნეს ყველა მტკიცებულება შესაბამისი მოთხოვნის შემდეგ, მათ შორის სამედიცინო დასკვნები და, როგორც Natia Kenkadze ამბობს, შემდგომშიც ისინი იმოქმედებენ კანონის და ექიმების რეკომენდაციების შესაბამისად და ეს შეეხება მიხეილ სააკაშვილის შესაძლო გადაყვანას ისევ პენიტენციურ დაწესებულებაშიც. იუსტიციის მინისტრის მოსაზრებას იზიარებს პარლამენტის თავმჯდომარე ჩავლო პაპუაშვილმა სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა განცხადება. ის ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილის დაპატიმრების შემდეგ საქართველო გახდა დეзинფორმაციული კამპანიის მსხვერპლი, როგორც შიდა პარტიებისა თუ არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, ასევე ზოგიერთი საერთაშორისო პოლიტიკოსის და დიპლომატების მხრიდანაც და შალო პაპუაშვილი აცხადებს, რომ სტრასბურგის სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილებით დასტურდება, რომ ეს ბრალდებები იყო უსაფუძვლო. ჯავრდებულ მიხეილ სააკაშვილს საქმეში სააკაშვილი საქართველოს წინააღმდეგ უარი ეთქვა ვარშავაში გადაყვანაზე და ამავდროულად სახელმწიფოს არ დაევალა მისი ქვეყნის შიგნით სხვა სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანა. ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რაზეც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, ჩვენ ძვირფას საზოგადოებასთან, რომ სახელმწიფოს ყველა მოქმედება მისი შემოსახლების დღიდან იყო კორექტული და იყო ადამიანის უფლებების უმაღლესი სტანდარტების შესაბამისი. ჩვენ ყოველთვის მოქმედებთ როდესაც საკითხი ეხება ადამიანის ჯანმრთელობას, სამედიცინო პერსონალის რეკომენდაციების შესაბამისად. Გამომდინარე აქედან, თუ კი იქნება ექიმების რეკომენდაცია, რომ შესაძლებელია უკვე მისი გადაყვანა სხვა უბრალოდ პენიტენციურ დაწესებულებაში, ის იქნება გადაყვანილი პენიტენციურ დაწესებულებაში. Ამჟამად ის იმყოფება კლინიკა ვივამედში და რაიმე სახის ობიექტური წინაპირობა იმისთვის, რომ ან სხვა კლინიკაში იყოს გადაყვანილი, ან პენიტენციურ დაწესებულებაში, ამ ეტაპზე არ არსებობს. რაც შეეხება ოჯახის და დაცვის მხარის პოზიციას, მათ ბუნებრივია უკვე მიიღეს სტრასბურგისგან ინფორმაცია ამ გადაწყვეტილების თაობაზე. ისინი ამბობენ, რომ ეს გადაწყვეტილება არ არის ის, რასაც ელოდნენ და იმედოვნებდნენ, თუმცა აცხადებენ, რომ ინარჩუნებენ ოპტიმიზმს და იმედს ამყარებენ სტრასბურგის სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილებაზე, ძირითადად სარჩელთან დაკავშირებით. თავად მიხეილ სააკაშვილმაც გამოაქვეყნა განცხადება სოციალურ ქსელში, ისიც ამბობს, რომ ელოდება საბოლოო გადაწყვეტილებას და მხარდამჭერებს მოუწოდებს მეტი აქტიურობისკენ. დღეს ოჯახთან შეხვედრა გამართა ასევე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბაიშვილი აცხადებს, რომ პარტია გააგრძელებს ბრძოლას მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებისთვის. ამ საკითხს და სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას ასევე გამოეხმაურნენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარე ნიკამელია და ყოფილი წევრი ხატია დეკანოიძე. ნიკამელია ამბობს, რომ ახლა არის სწორედ ის დრო, როდესაც პარტიაში უნდა დასრულდეს შიდა დაპირისპირება და ის მოუწოდებს პარტიის მენეჯმენტს, რომ უარი თქვას შიდა პარტიულ არჩევნებზე. ხატია დეკანოიძე კი აქცენტს აკეთებს ადამიანებზე, რომლებიც მიხეილ სააკაშვილს ქვეყანაში ჩამოსვლისკენ მოუწოდებენ და აცხადებს, რომ ყველა მხარემ უნდა დაასრულოს ამ ადამიანის სპეკულაცია. არ მივიღე ის გადაწყვეტილება, რომელსაც მე პირადად ველოდებოდი. რატომ? ხა იმიტომ, რომ ყველა მიცეს, მე მართლა მსოფლიო მიცეს, რომ მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტვატიმარი. და უბრალესობა თანახმა იმას, რომ ეს არის პირადი პატიმარი პუტინის, ხო? Გარდა ამისა, ყველა ასევე იცის, რომ ადამიანი არის ძიმე ავადმყოფი. Ჩვენ გადავდივართ მეორე ეტაპზე, როდესაც იქნება უკვე სარჩელის განხილვა და მე იმედი მაქვს, რომ იქ რაღაცა იქნება ბოლოს-ბოლოს მიღებულის გადაწყვეტილება, რასაც ხარდო ჩვენ კი არა იცით, ელოდება ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი ქვეყანა, ჯერ ერთი ელოდება საქართველოს მოსახლეობა, რაც ყველანაირმა გამოკითხვა გვაჩვენა. Დაცვის მხარის შემდგომლობა გახდა სწორედ ეს, რომ სასამართლოს საქმის არსებითი განხილვის დასრულებამდე, უფრო სწორად დაწყებამდეც კი, დაუყოვნებლივ დაევალებინა მთავრობისთვის, რომ სააკაშვილის საქართველოს მესამე პრეზიდენტის გადაყვანა მომხდარიყო ევროპის ერთ-ერთ დედაქალაქში. ეს პროცედურული ნაწილი არის მხოლოდ, რასაც ჩვენ დღესდღეობით მივიღეთ პასუხი, თუმცა ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ მთავარი ამ საკითხში გახლავთ საჩივრის არსებითი განხილვა, ანუ ევროსამართლო ამ საკითხზე იმსჯელებს და ამ საჩივარს არსებითად განიხილავს. Strasburgში იურიდიული პროცესი გრძელდება. Ჩემი ბრძოლა სიცოცხლისთვის, საქართველოსთვის, უკრაინისთვის გრძელდება. მინდა ყველა ჩემმა მომხრემდა საერთოდ საღიაზრის მქონე ყველა ადამიანმა გაიაზროს, რომ უკვე თითქმის 2 წელია მაწამებენ. აბსოლუტურად გამოგონილი ბრალდებებით, სრულიად უდანაშაულოს. ჩემი ერთადერთი დანაშაული არის ის, რომ რუსეთის ცხვირწინ შევქმენი ნამდვილი სახელმწიფო და მყარად შემოვატრიალე ის ევროკავშირისა და ნატოსკენ. Ახლა ამას ყველაფერს დიდი საფრთხე ემუქრება და ამიტომაც ვყავარ პუტინის ბრძანებით ციხეში. ქართველებმა მთელ მსოფლიოში და პირველ რიგში საქართველოში უფრო ხმამაღლა ამოიღეთ ხმა ამ უსამართლობაზე. Მატყუარების პარტია როგორც ყოველთვის ცდილობს სხვადასხვა სახის ინფორმაციას საზოგადოებას შეასაღოს ისე როგორც მათ ეს სურთ. Დღეს ეს გააკეთა იუსტიციის მინისტრმა და პარლამენტის თავმჯდომარემ. სტრასბურგმა გადაწყვეტილება მიიღო მხოლოდ პრეზიდენტ სააკაშვილის ვარშავაში არ გადაყვანასთან დაკავშირებით დაუყოვნებლი. Სხვა რამეზე სტრასბურგის სასამართლოს ამ დროისთვის არ უმსჯელია. Strasburgის სასამართლოს გადაწყვეტილებას გამოეხმაურა საქართველოს პრეზიდენტიც საულმე ზურაბიშვილი მნიშვნელოვნად მიიჩნევს ამ გადაწყვეტილებას და ასევე საუბრობს მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის და ჯანმრთელობის უფლების დაცვის აუცილებლობაზე. Მნიშვნელოვანია, რომ ამ გადაწყვეტილებით ახალი რეპუტაციული ზიანი არ მიადგა საქართველოს, მით უმეტეს იმ დროს, როდესაც განიხილება საქართველოს კანდიდატის სტატუსი. Წერს პრეზიდენტის სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ განცხადებაში, მე შეგახსენებთ, რომ მიხეილ სააკაშვილის ადვოკატებმა სტრასბურგის სასამართლოს 11 აპრილს მიმართეს და მოითხოვეს საქმით სარსებით განხილვამდე ყოფილი პრეზიდენტის სამკურნალოდ გადაყვანა ევროპის ქვეყნებში. მადლობა, ეს იყო ნათია ქენკაძე.